მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეთერული სხეულების ხედვის ტარო. Მე ასე აღვიქვა ამ ტაროს. Შეიძლება ზუსტად ვერ ვამბობ რა თქვია ამ დასტას, მაგრამ ეს არის ეთერული სხეული, ნატიფი სხეულების ხედვის ტარო. Და ჩვენ ვისაუბრებთ შვიდ ენერგეტიკულ არხზე, რომელიც გააჩნია ადამიანს, ბიოველი, ბიოველის ფერები, თითეული ენერგეტიკული არხი არის თავისი ფერი, სადღაც განსაკუთრებული ფერი აქვს ყველას. ცისარტყელას ფერებშია ძირითადად შვიდი ენერგეტიკული არხი. Თითეული, აი ეს ენერგეტიკული არხები პასუხისმგებელია სხვადასხვა თვისებებზე, ადამიანის სხვადასხვა თვისებებზე. Პირველი ენერგეტიკული არხი, ეს არის მულათხარა. Მეორე სვათხისტანა, მესამე მანიპურა, მეოთხე ეს არის ანაჰატა, მეხუთე ვიშუდხა, ეს არის ყელის ჩაკრა, სადაც არის ფარისებრი ჯირკვალი, მეექვსე აჯნა, ეს არის მესამე თვალი ეგრეთ წოდებული, და მეშვიდე არხი, ენერგეტიკული არხი, ეს არის გვირგვინოვანი ჩაკრა, საიდანაც შემოდის ღვთის მადლი, ძირითადი. Თორე ისე დანარჩენი ეს ამ ენერგეტიკული არხებიდანაც შემოდის ენერგია, ღვთის მადლი, უნივერსალური ენერგია და თითოეული არხი პასუხისმგებელია ჩვენს ქცევებზე. Ესე იგი, პირველი ენერგეტიკული არხი. Ხო, ახლა დღევანდელი ჩვენი გაშლა ეხება რას? ენერგეტიკული არხების დახასიათებას. Თქვენი ენერგეტიკული არხები, მოდით ვნახოთ, გავიგოთ, ხო? Მიუხედავად იმისა, რომ ეს არის საჯარო გაშლა და შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, ვიღაცაზე არა, მაგრამ თქვენ ხომ მიხვდებით, ვიზედაც ვისაუბრებ. Იმიტომ რომ ამ თითოეული არკანის დახასიათებასთან ერთად თქვენ თვითონ მიხვდებით უნარებს, თქვენს უნარებს და აქედან დაასკვნით, რომ აი ეს ენერგეტიკული არხი, ესა თუ ის ენერგეტიკული არხი თქვენთან მიმართებაში სწორად არ მუშაობს. Პირველი ენერგეტიკული არხი, დავიწყოთ, მულათხარა, რომელიც პასუხისმგებელია სექსუალობაზე, ხორციელ ტოლვაზე, თავის გატანაზე ცხოვრებაში, თავის დაცვაზე, რომ მოვიპოვოთ ჩვენი სარჩო, ვიზრუნოთ ჩვენ სხეულზე, ხო, თავშესაფარზე, ტანსაცმელზე, საკვებზე და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ენერგეტიკული არხი. უნარები, აი ასე ჩამოვაყალიბოთ, ეს არის უნარების ქონა არ ქონა. ვნახოთ, აბა რამდენად გაქვთ თქვენ აი ეს უნარები. პასუხისმგებელი არის აი ამ უნარებზე პირველი ენერგეტიკული არხი, მულათხარა, რომელიც არის ფერით წითელი. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და თქვენ იქნებით ასე ვთქვათ, გაფრთხილებული უკვე, შეიარაღებული და გაითვალისწინებთ ამ ინფორმაციას, როგორ უნდა მოიქცეთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენზე რეზონირდება ესა თუ ის ინფორმაცია. Პირველი ენერგეტიკული არხი, მულათხარა. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ინფორმაციები. Პირველი ენერგეტიკული არხი, მულათხარა. Შვენიერი. თქვენ გაქვთ უნარი, შვენიერი კარგი უნარი, რომ საკუთარი თავი გაიტანოთ. ბარაკა, ფინანსური კეთილდღეობა, თავშესაფარი. შვენიერია, თქვენ ზრუნავთ თქვენს თავზე. კი ბატონო, ძალიან კარგი, თქვენი სულის ტაძრის არსებობაზე ზრუნავთ. ეს ძალიან კარგია, მაგრამ ვნახოთ, ჩვენი სულის ტაძარს და სულს სჭირდება სხვა საზრდოებიც. Ხო, აბა ვნახოთ, სხვა საზრდოები როგორ გამოიყურებიან? როგორ გამოიყურებიან? აი მაგალითად მეორე ენერგეტიკული არხი, ეს არის სვადხისტანა. ნახოთ, როგორ გამოიყურება მეორე ენერგეტიკული არხი სვადხისტანა. ეს არის სექსუალობის არხი, სექსუალობის და აგრეთვე კმაყოფილების არხი. რაღაცა მიღწეულით ადამიანი რომ არის კმაყოფილი, აი მაგალითად თქვენ მოიპოვეთ დიდი თანხა რაღაცა საქმიდან, ხო? ეს არის კმაყოფილება. მაგრამ ეხლა არის ერთი მაგრამ. შეიძლება თქვენ არ გეყოთ ეხლა ეს კმაყოფილება, უფრო მეტი გინდათ. მეტი და მეტი. აი სწორედ აი ამაზეა პასუხისმგებელი ეს მეორე ენერგეტიკული არხი, სხვადასხვა ანა, რომელიც არის ფერით
მუქი ფორტოხლის ფერი. Გადამეტებული სურვილები, ეს უკვე არის ხიბლი. Გადამეტებული სექსუალობა და ხორციელი ჟინით კმაყოფილება, ალკოჰოლიზმზე დამოკიდებულება, ნარკომანიაზე დამოკიდებულება, ხო? Აი მეტი და მეტი, როცა ადამიანს თვითკონტროლი აქვს დაკარგული. Მოდით ვნახოთ აბა მეორე ენერგეტიკული არხი. Აბა ვნახოთ რამდენად მოწესრიგებულია თქვენში ეს მეორე ენერგეტიკული არხი. სვათქისტანა. Ფერი, მუქი პორტოხლის ფერი, ნახოთ. Ძალიან სუბტომარეობაშია ჩემო კარგო. Ეს არის სრული უნებისყოფობა, სრული სისუსტე. კონტროლი აბსოლუტურად მოშლილი. თვითკონტროლი აბსოლუტურად მოშლილია. Ვერ აკონტროლებთ თქვენ ვნებებს, ვერ აკონტროლებთ თქვენ ხორციელ ჟინს, ვერ აკონტროლებთ, ვერ აი არაფერში არ აქვს თქვენ კონტროლი. Თვით დისციპლინა არ არის საერთოდ. Კარგით, ვნახოთ ახლა მესამე ენერგეტიკული არხი. მესამე ენერგეტიკული არხი, ეს არის მანიპურა. Manipura, ეს არის არხი, რომელიც პასუხისმგებელია თვით დისციპლინაზე. Ანუ რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ვნებები. Თქვათ არა, მაშინ როცა უნდა ვთქვათ არა და ვთქვათ კი, როცა უნდა ვთქვათ კი. Ჩვენ უნდა შეგვეძლოს არას თქმა და არ უნდა ვექცეოდეთ ვიღაცის ზეგავლენების და სიტუაციის ზეგავლენების ქვეშ. Უნდა შეგვეძლოს კაცრად და კაფიოდ არას თქმა. Შეიძლება ვიღაცა გვახვევდეს თავის აზრს, ან ვიღაცა მოგვანდომოს რაღაცა, მაგრამ თქვენ უნდა შეგეძლოთ თქმა არა ან კი. Პრინციპულად, ეს არის პრინციპის საკითხი. ეს არის მესამე ენერგეტიკული არხი, მანიპურა. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს მანიპურას თქვენთან მიმართებაში. Ფერი ყვითელი. Manipura. O, ეს მომწონს უკვე. Manipura, ეს არის ადამიანი, რომელიც აცნობიერებს ყველაფერს პირველ და მეორე არხის მიერ, ასე ვთქვათ, არხის მიერ, პირველ და მეორე არხის მიერ დაზარალებული ორგანიზმის, აი დაჩადენილი დანაშაულებებს აცნობიერებთ მესამე ენერგეტიკული არხით. ეს არის მანიპურა. ადამიანი, რომელიც უკვირდება თავის საქციელს და ცდილობს რომ გაასწოროს ეს თავისი ნაბიჯები. გაცნობიერება ხდება. გაცნობიერება თავისი ნაბიჯების, რომელიც თქვენ გადაგიდგიათ წარსულში. არასწორი თქვენი აზროვნების გამო. Და ეს არასწორი ნაბიჯები რა მოგიტანათ? Პირველმა და მეორე ენერგეტიკულმა არხმა, რომლებიც სწორად არ მუშაობენ, ხო? მესამე ენერგეტიკული არხი ეს არის უკვე სწორგზაზე დადგომა, როცა ადამიანი აცნობიერებს ამას. Მენტალურად განვითარების გზაზე დგახართ. ხო ხვდებით? აი ესეთია მანიპურა. Შემდეგი ვნახოთ ახლა. Შემდეგი ენერგეტიკული არხი ეს არის ანახატა, რომელიც არის მწვანე ფერის და პასუხისმგებელია სიყვარულზე. Სიყვარული მემხედველობაში არ მაქვს ხორციელი სიყვარული. საწინააღმდეგო სქესის მიმართ სიყვარული არ მაქვს მხედველობაში. Ღმერთი თვით სიყვარულია, უფალი არის თვითონ სიყვარული. Და გული უნდა იყოს სიყვარულით სავსე. სიყვარულით სავსე, რომ ბოღმა, შურისძიება და სიძულვილი არ იყოს თქვენს გულში. იმდენად სავსე უნდა იყოს სიყვარული, გესმით? Როცა სიძულვილია გულში, როცა ბოღმა არის, როცა შურისძიება, ამ დროს გულის დაავადებები იჩენს ხოლმე თავს. Ამიტომ მეტი სიყვარულით აღივსეთ. გააღვიძეთ თქვენს გულში სიყვარული. ეს უნდა იყოს კაცობრიობის უმთავრესი მიზანი, რომ სიყვარულში ცხოვრობდნენ, სიყვარული გადაგვარჩენს. Კიდევ ერთ დავამატებდი მანიპურასთან დაკავშირებით. Manipura, ანუ გულის ენერგეტიკული არხი, ყოფს ორ სხეულს, ქვედა სხეულს და ზედა სხეულს. ქვედა სხეული, რომელიც პასუხისმგებელია ხორციელ სურვილებზე და მატერიალურ სურვილებზე, უფრო მიწიერი,
და ზედა სხეული, რომელიც უფრო პასუხისმგებელია მენტალურ განვითარებაზე, სულიერებაზე. Და ვნახოთ აბა. Ვნახოთ მეოთხე ენერგეტიკული არხი, გულის არხი. Სახელწოდებით ანახატა რა მდგომარეობაშია თქვენთან მიმართებაში. Სიყვარული, სიყვარულის დონე. Ნახოთ აბა, რამდენად დიდია თქვენში. Კიდევ ვამბობ, მე არ ვსაუბრობ კაცსა და ქალს შორის სიყვარულზე. Ამაზე პასუხისმგებელი არის მეორე ენერგეტიკული არხი. Მე ვსაუბრობ სიყვარულზე, რომელიც არის რწმენა და ღვთის მიმართ სიყვარული. Აი ეს უფლის მიმართ სიყვარული, გესმით? Მენტალურ დონეზე, მენტალურ გზაზე შემდგარი ადამიანისთვის მახასიათებელი სიყვარული მაინტერესებს მე. Აბა ვნახოთ, რა დონეზეა თქვენში აი ეს სიყვარული. Შემეკითხოთ. Თქვენ გინდათ გამოსვლა, თქვენ გინდათ და თავი დააღწიოთ აი ამ რაღაცა ხორციელ მატერიალურ სურვილებს. Თქვენ ცდილობთ ამას, რომ უფრო განვითარდეთ. Აქ არის გამოუვალი სიტუაცია, აქ ჩანს თქვენი ბრძოლა, რომ თავი დააღწიოთ აი ამ რაღაცა დეპრესიას, ცუდ ფიქრებს, ნეგატიურ ფიქრებს, რომლებიც არ გასვენებენ. Ეს არის ფიქრები უფრო მეტი და მეტი, რომელიც პასუხისმგებელი იყო, რომელზეც პასუხისმგებელი იყო მეორე ენერგეტიკული არხი, მეტი და მეტი სურვილი. Პირველი ენერგეტიკული არხი, რომელიც ასევე პასუხისმგებელია მატერიალურ კეთილდღეობაზე, მეტი და მეტი. Მესამე ენერგეტიკული არხი, რომელიც არის უკვე კონტროლი და მეოთხე ენერგეტიკული არხი, რომელიც ესე იგი მეოთხე ენერგეტიკული მესამე ენერგეტიკული არხიდან იწყება უკვე თქვენი პრობლემა. Უკვე ჩანს თქვენი პრობლემა და ეს არის მეოთხე ენერგეტიკული არხი, ეს არის ანაჰატა, გულის ჩაკრა, სადაც ჩანს სიყვარულის ნაკლებობა, რწმენის ნაკლებობა, ჩემოკარგებო, თქვენი რწმენის ნაკლებობა კოსმოსის, სამყაროს და ღვთის მიმართ. Კოსმოსი და სამყარო და ღმერთი, ეს არის ერთი და იგივე. Ვიღაცა ღმერთს ეძახის, ვიღაცა უფალს ეძახის, ვიღაცა კოსმოსს, ვიღაცა სამყაროს. Ეს არის ერთი და იგივე. Თუ თქვენთვის მისაღებია ღმერთი, იყოს ღმერთი. Თუ თქვენთვის მისაღებია კოსმოსი, იყოს კოსმოსი. Თუ თქვენთვის მისაღებია სამყარო, იყოს სამყარო. Ეს არის უზენაესი ძალები, უხილავი ძალები, ენერგიები, რომლის გარეშეც ერთი წამითაც ვერ ვიცოცხლებდით. Აი ახლა მე თქვენ რომ გესაუბრებით, ამის საშუალებას მაძლევს კოსმოსი, სამყარო. Ეს არის ენერგია. Ხო, ესე იგი, მეოთხე ენერგეტიკული არხი აი ასეთ მდგომარეობაში გაქვთ თქვენ და იზრუნეთ ამაზე, იზრუნეთ, ესე იგი, მეოთხე ენერგეტიკული არხი თქვენ გაძლევთ რჩევას, რომ ნუ იქნებით ზურგშექცევით ტაძრის მიმართ, ნუ იქნებით ზურგშექცევით სამყაროს მიმართ, გახსოვდეთ სამყაროს არსებობის, რომ ჩვენ ვართ სამყაროში და სამყაროა ჩვენში, გახსოვდეთ მისი არსებობა და თქვენ ნახავთ, როგორ დაგეხმარებათ თქვენ ნებისმიერ სიტუაციაში, თქვენ ამას დაინახავთ, ღვთის შეწევნას. Როცა თქვენ გეხსომებათ სამყარო, მასაც ეხსომებით თქვენ ისეთ მომენტში, როცა ძალიან დაგჭირდებათ დახმარება. შემდეგ მეხუთე ენერგეტიკული არხი, ეს არის წყლის ჩაკრა, აი ეს ფარისებრი ჯირკვალი სადაც გვაქვს. მეხუთე ენერგეტიკული არხი, ეს არის ერთი წუთით, ეს არის ვიშუთხა. დიახ, ეს არის ვიშუთხა. მეხუთე ენერგეტიკული არხი, ეს არის ყელის ჩაკრა, ფარისები ჯირგვალი, ეს არის ვიშუთხა, რომელიც პასუხისმგებელია ჩვენს შემოქმედებით უნარიანობაზე. ყველა ადამიანი, როცა იბადება, მას სამყარო აძლევს რაღაცის უნარს. ეს არის რაღაცა ნიჭი. Ragatis, zogs aqs diplomatiis nichi, zogs aqs eshmakobis, zogs aqs mkhatrobis, zogs musikis, zogs simgheris, moklet ragatsa nichs, ragatsa unars adlevs samqaro adamians. Ristvis, rom gavitanot tavi tskhorebashi, rom movipovot sakhsrebi, rom gamovqvebot chveni sulis tazari, kho? Ai vnakhot aba. Vnakhot es
მეექვს მეხუთე ენერგეტიკული არხი როგორ მუშაობს თქვენთან მიმართებაში, რა ნიჭი გაქვთ, რა ტალანტი გაქვთ და რას არ იყენებთ. აბა ვნახოთ. Რა არის ეს? Აბა ვნახოთ, რამდენად გაგაჩნიათ თქვენ ტალანტები, ნიჭები, ნიჭი, უნარები, აბა ვნახოთ. Unarebi, randinat gagačniat, unarebi, zuk šeudzlia, ksova, kerva, simghera, cekva, hedat, randinirami šeudzlia, damians, ubraut, tsovrebis manzilzecit, arakceven uratgebas, ajam unarebs, arakceven uratgebas, da, es titeuli, es niči, ho, kreba, racar vardiš deba, is deba, halhno. Ამიტომ მიაქციეთ საკუთარ ნიჭს ყურადღება, რისი ნიჭიც გაქვთ. ზოგს აქვს მხატვრობის, განავითარეთ ეს უნარი. ზოგს აქვს მუსიკის, განავითარეთ ეს მუსიკა. ზოგს სიმღერის, განავითარეთ ეს სიმღერა. ვისაც რა შეუძლია, ის გამოუვა კარგად. აბა ვნახოთ. Ნუ კარგავთ შესაძლებლობებს. Აი ამაზეა საუბარი. Ნუ კარგავთ შესაძლებლობებს. Შემოქმედებით უნარიანობა. Რამდენად არის განვითარებული? Kvenši vnachot. Šemok me debit unarianoba. Rad kmel da istu enarcga interesept. Aj me vinc mi urept. Me vinc mi urept. Esk ojlazi arali rad kmel da. Magram me vinc mi urept. Mistvi sari se simformacet. Kve namaz arakcept urad gebas. An šeiliba tviton cxovrebam cagi guanat im dinebit. Rom am tkven ma. Šemok me debit unarianobam armogitanat, a izrahacac armat eba, da čaj kniet heli. Šeliba ese caris. Tkven rahaca niči gakt, rahac rachvas arak, rahac gamurčeuli niči, da brod arakcevt uradreba samas. Aj šeliba i tkvac kargavt, aj am dzvirpas energias romelic gačukat samkarom. Kargavt, zurgi gakt čekceuli. Გაიხსენეთ ჩემო კარგებო ეს თქვენი ნიჭი და განავითარეთ. შემდეგი ენერგეტიკული არხი, ეს არის მეექვსე ენერგეტიკული არხი, მესამე თვალი. მესამე მეთქი უკაცრავად, მეექვსე ენერგეტიკული არხი, ეს არის სახელწოდებით აჯნა. Მეექვსე ენერგეტიკული არხი პასუხისგებელია ჩვენს ინტუიციაზე, ჩვენს ნათელ ხედვაზე. Შეიძლება ნათელ ხედვა არ ქონდეს ადამიანს, მაგრამ ინტუიცია მაინც უნდა ქონდეს, ხო? ეს არის ჩვენი მფარველი ანგელოზი. ჩათვალეთ, რომ ეს არის ჩვენი მფარველი ანგელოზი. ვისაც აქვს განვითარებული მეექვსე ენერგეტიკული არხი, მისი მფარველი ანგელოზი უფრო იცავს მას. Უფრო ინტუიცია, უფრო განვითარებული აქვს ამ ადამიანებს. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი. Რამდენად განვითარებული გაქვთ თქვენ მეექვსე ენერგეტიკული არხი? მეექვსე ენერგეტიკული არხი. Იმისათვის, რომ იყოს განვითარებული მეექვსე ენერგეტიკული არხი, ამიტომ უნდა შედგეთ სულიერების გზაზე. Upro ახლოს უნდა დაადგეთ ტაძართან, მედიტაციების ტექნიკებს მიმართოთ და ლოცვები, იმისათვის რომ განვითარდეს აი ეს მეექვსე ენერგეტიკული არხი. Ვნახოთ, რა მდგომარეობაში გაქვთ მეექვსე ენერგეტიკული არხი. Რა საინტერესოა. Ძალიან საინტერესო არგანები ამოდის, აი ზუსტი პასუხები, ნახეთ. ამას შეხედეთ. Თქვენ ვინც მიყურებთ აი ახლა, თქვენ ჩახართ ადამიანი, რომელიც ხართ შემდგარი სულიერების გზაზე. Სამყაროც ახლოს დგას თქვენთან, სამყაროს შეწევნა დგას თქვენთან. გეხმარებათ. გესმით, გეხმარებათ. თქვენ ხართ დაინტერესებული აი ამ საკითხით და აი თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. Ადამიანი, რომელმაც ნახა მატერიალური კრახი, მატერიალური სიამენიც და იქიდან გამოვიდა, ჭაობიდან ამოვიდა, ისე რომ შრალად ამოვიდა, გესმით, აცნობიერებთ თქვენ აი ამ წარსულის შეცდომებსაც და ახდენთ დიფერენცირებას, რომ თქვენ იმან არაფერი არ მოგიტანათ და რომ ეხლა ხსნა არის სულიერებაში, სამყაროსთან ახლოს დგომაში, მენტალურ განვითარებაში. აი თქვენ ხართ ეს. მეექვსე ენერგეტიკული არხი.
მესამე თვალი. თქვენ გაქვთ განვითარებული და ეს კიდევ უფრო განვითარდება. ინტუიცია, მფარველი ანგელოზი. მეშვიდე ენერგეტიკული არხი, ეს არის გვირგვინოვანი ჩაკრა. მეშვიდე ენერგეტიკული არხი გვაკავშირებს ენერგიებთან, რომელიც არის დაკავშირებული კოსმოსთან, ღმერთთან. ეს არის ღვთიურ აზრებთან, ღვთიურ დონესთან, მენტალური განვითარების უმაღლესი დონე. Როცა ადამიანს ეხსნება აი რაღაცა სულიერი პოტენციალი, გასხივოსნება. Აბა ვნახოთ, მეშვიდე ენერგეტიკული არხი. Თქვენ როგორც აღნიშნეთ, ესე იგი მეექვსე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მეხუთე და მეექვსე არხებმა მიჩვენა თქვენთან მიმართებაში, რომ თქვენ ხართ შემდგარი უკვე ისეთ გზაზე, რომელიც მიდის სულიერების განვითარებისკენ, ადამიანი, მენტალური განვითარებისკენ. Აბა ვნახოთ, თქვენი მეშვიდე ენერგეტიკული არხი გასხივოსნება, როგორ ჩანს. Meșvite energetikul arhi, kide vše gaxenet, ez ari akhlos khtiurobastan, samqarostan da akhloveba. Aba vnakhot, rogor chans. Meșvite energetikul arhi tkventan mimartebashi. Shesanishnavia. Dges didi madloba minda utkhra ai am dastas, romelis uzust esat tsemda pasokhs. Vigatsa konkretul აი თქვენ მე თქვენ ვერ ხედავთ ახლა თქვენს ინფორმაციას მაწვდი და თქვენი ყურადღება მოდიოდა აი აქეთკენ მთელი კონცენტრირებით თქვენი ყურადღება აი ამ დასტისკენ და თითქოს თქვენ გაინტერესებდა და თქვენი ინტერესი ჩანს იმიტომ რომ მოდის ინფორმაცია კონკრეტული პიროვნებების მიმართ აქ ჩანს ადამიანი რომელიც უყვარს სამყაროს ძალიან რომელსაც მფარველობს სამყარო ღმერთი კოსმოსი თქვენ ძალიან ბევრი რამე გადაგივლიათ. Ეს არის სუფთასულის ადამიანი, რომელიც ბევრჯერ დაეცა ცხოვრებისეულ, ნუ აი განსაცდელებს გულისხმობ. ბევრჯერ ქონია განსაცდელი, ბევრჯერ დამდგარა ფეხზე. სამყაროს უყვარს ეს ადამიანი. ბევრჯერ დამდგარა ფეხზე და ისევ გაუღიმია. თავის მტერი უყვარს ამ ადამიანს. უყვარს და მადლობას ეუბნება მას, რომ მისი დახმარებით დღეს ეს ადამიანი არის აი ამ სულიერების გზაზე შემდგარი. Რომ არა ისინი, რას ისწავლიდა ეს ადამიანი ხომ არაფერს ხო? მათი დახმარებით ამ ადამიანმა ისწავლა ცხოვრება და აი შედგა აი ამ გზაზე. Მე ახლა ვერ ვიტყვი რომ თქვენ ხართ აბსოლუტურად გასხივოსნებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ გზაზე ხართ შემდგარი. Ღმერთმა ხელი უნდა მოგიმართოთ თქვენ ყველაფერში და მოგიმართავთ კიდევაც, რადგანაც თქვენ ჩემი დალოცვა, მოგიმართავთ კიდევაც ხელს. ადამიანები, რომლებიც აცნობიერებენ თავიანთ ჩადენილ დანაშაულს, რომლებიც არასწორად ცხოვრობდნენ და ყოველ ჩვენთაგანში არის ეს რაღაცა უხილავი დეტექტორი, როცა ადამიანები რაღაცა სუც ვაკეთებთ, ჩვენი სული, ჩვენი შინაგანი სინდისი კარნახობს, რომ ეს სწორად არ არის. ჩვენ სწორად არ მოვიქეცით. Ну, რა თქმა უნდა, საუბარი მაქვს იმ ადამიანებზე, ვისაც დაკარგული არ აქვს ეს სინდისი. Მოკლედ ასე შემოკარგებო, ცოტა არ იყოს ამაღელვა, აი ამ რაღაცა ძალიან უზუსტესმა, ძალიან თარმიმდევრულად განვითარებულმა აი ამ ხაზმა და თითქოს მთელი ცხოვრება წავიკითხე რაღაც აი ამ რამდენიმე წუთში. Კონკრეტული ადამიანების ან ადამიანის. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, ჩვენ მოვახდინეთ შვიდი ენერგეტიკული არხის სკანირება თქვენთან მიმართებაში. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ვიღაცას ენიშნებოდა თითეული არხის დახასიათებით, ვიღაცას ენიშნებოდა საკუთარი თავი. Მადლობთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ. Titul თქვენი ლაიქი მოწონება უმნიშვნელოვანესია პირადად თქვენთვის, ჩემთვისაც ძალიან როგორც ამოტივაციოთ და როსთვის, რომელმაც იმუშავა თქვენთან მიმართებაში დღეს, ეხლა. Და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ვისაც მოგესურვებათ აი ესეთი გაშლები, ტაროს გაშლები, შეგიძლიათ დამირეკოთ
5-9-9-5-7-7-3-3-5-7-7-3-5-7-7-3-5-7-7-3-5-7-7-3-5-7-7-3-5-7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 
რომელი აპლიკაციაც გაწყობთ და მირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. უშუალოდ თქვენ, რომელიც იქნებით შემკითხველის სტატუსით, აი ასეთნაირად მე ვიქნები აქ და თქვენ მანდ. შემკითხველის სტატუსით დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხს. Am pasuhebit, tkveni iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Ra nabijebi gadadgat, rogor moiktset, romeli nabiji gaamartlebs tkventan mimartebashi, tkven uke gechodinebat da ai asetnairat mushaobs taro tkventan mimartebashi. Tkveni megobari taro. Rotsa tkven dadgebit samqarosdan akhlos, ai am lotsvebit, meditatsiebit, rotsa ganivitarebt meekse energetikul arghs, mesame tvals თქვენ აღარ დაგჭირდებათ ტარო. თქვენი ინტუიცია გიკარნახებთ, როდის როგორ მოიქცეთ. Ასე რომ გისურვებთ ენერგეტიკული არხების აი ესე გასუფთავებას, სწორ მუშაობას და სწორგზაზე შედგომას. Გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგატყოფნას და ღვთის შეწევნა ქონოდეთ აი ამ რთულ გზაზე, რომელიც მიგიყვანთ ტაძრამდე. მომავალ შეხვედრამდე.